სიცილია ჩამოვიდა სამგრელოში თქვა რომ ჩამოვიდა სამგრელოში საქართველოს ნახო სამგრელო ყოველთვის იყო ის ადგილი სადაც წერდა საქართველოს ისის ისგიერე მოგეცნოთ ესეთი ფაქტიც კი იყო ჩვენს დაწყებული სამსაუბროში განავაზრე როცა ქუჯი მე მოვისმენთ მეგრელ სვანერვერსეთ მაგრამ ყოველ შემთხვევაში ქუჯი პიროვნებაზე მაღლა დადგა იმიტომ რომ ის მნიშვნელოვანი იყო სწორედ ის მოცემულობა რომელსაც სამშობლო ჩვენ თავიდან მომიმენთ გერმანული არიელი ჩანტილიას რომელიც ათეულობით წლების განმავლობაში ჩვენთან თანამშრომლობდა ახლობით ჩვენს მიერ კონტროლირებულ ტერიტორიაზე არსებული ის შესანიშნავებს ბუნების ეგრევე მაჯორის 80% გადაღება მოახდა ძალიან დიდი ცერები მასალა გამოდოდა და მინდა რომ ეს ჩვენ გავიზიაროთ ესე ულამაზესი აკურსე ულამაზესი კუთხეები დაინახოს ეულა სამხედრო უკვე სხვანაირად და ასე ვთქვათ მიხვდებით რომ უფრო შთაბეჭდავია ზედა დანახული საქართველოს ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ თანამედროვე ქართულ ფოტოხელოვანებთან და მათ შორის განსაკუთრებით მინდა აღვნიშნოთ გოგა ჩანადირი არტანუჭვა სხვადასხვა დროს გამოსცემ ღიაბარათების კრებულები სადაც შესულია გოგა ჩანადირის ფოტოები და ასევე ერთი საავტორო კრებული ციდან დანახული საქართველო სადაც ყველა ფოტო გოგა ჩანაბის ეკუთვნის. საოცარი სიცოცხლე შევატა მუზე ამ ფოტოში. აი ეს პატარა გუბია, მეტი არაფერი. მაგრამ პოსტატურა დანახული ანარები ცოტა დაიხარა ფოტოგრაფი, ცოტა დაიხარა და იქნებ რაც დაიხდებ უფრო უცხო ზო დაწვა და ისე შეხედო განარიგს გიო კარკადი გამო